იმ ფასად რამდენად საქართველოს რკინი გზაა შეფასებული, ბიძინა ივანიშვილი რუსეთში თავის დეველოპერულ აქტივებს ყიდის. ბინჯგუფ ივანიშვილისგან პრემიუმ კლასის აქტივებს თითქმის მილიარდ დოლარად ყიდულობს. გაყიდულ კომპანიათა აქტივებში მოსკოვში მშენებარე ელიტური საცხოვრებელი და მრავალფუნქციური კომპლექსები, ბიზნეს ცენტრი, სასტუმროების ქსელი და ერთი ქარხანაც შედის. ივანიშვილი რუსეთში თავისი ქონების სრულად გაყიდვას მაისის ბოლომდე გეგმავს. ბიძინა ივანიშვილმა რუსეთში ბიზნესის გაყიდვის შესახებ განცხადება ჟურნალისტებთან პირველივე შეხვედრაზე გააკეთა. მაისის დასაწყისში უკვე პოლიტიკოსმა ივანიშვილმა ბანკი რასისკი კრედიტი გაყიდა. შეთანხმება ბიზნესმენთა ჯგუფთან 352 მილიონზე გაფორმდა. და მე ვადასტურებ ამ ინფორმაციას და სულ მალე გაიგებთ თანარჩინ ჩემს ქონებაზე რუსეთში, რომ მე მგონი მაისის ბოლომდე ყველაფერი გაიყიდა. რამდენიმე დღის წინ ცნობილი გახდა, რომ რუსეთში ბიძინა ივანიშვილის კიდევ ერთი ბიზნესი სააფთიაქო ქსელი ERKA ფარმი გაიყიდა. ბიზნეს გარიგების ფასი ამჯერად 70 მილიონი დოლარი იყო. დღეს უკვე გამოცემა კომერსანტი წერს, რომ ბინჯგუფმა და ივანიშვილის უძრავი ქონების მართველმა უნიკორმა შეთანხმება გააფორმეს. 984.5 მილიონ დოლარად ქართული ოცნების ლიდერმა მულტიფუნქციური კომპლექსი სადოვიე კვარტალი გაასხვისა. კომერსანტის ინფორმაციით ამ ქონების საბოლოო მფლობელი რუსი ბიზნესმენი მიკაილ შიშხანოვი გახდება, რომელიც ფორბსის 200 ყველაზე მდიდარ რუს ბიზნესმენთა რეიტინგში შედის. შეიძლება არ მახსოვს კარგად მესაკუთრეები, მაგრამ ნაწილი გავყიდეთ, დარჩენია ნაწილი და მე მგონი მაისის ბოლომდე ყველაფერი. ყიდის თუ არა საბაზრო ფასში ბიძინა ივანიშვილი 5 მილიარდ დოლარად შეფასებულ ქონებას რუსეთში, ამ კითხვით ჩვენ ექსპერტ პაატა შეშელიძეს მივმართეთ. ადამიანი უტო ყიდის რაღაცას, აქტივს, რომ შემოსული რესურსებით რაღაც სხვა პროექტი განახორციელოს და სწორედ იმ პროექტის განხორციელებაში ხედავს ის უფრო მეტ სარგებელს. რეალური ფასი იმ აქტივების, რომელიც გაიყიდა, გამოჩნდება მხოლოდ მაშინ, თუ რა იქნება ამის შეძენილი და გამოყენებული. ქართული ოცნების ლიდერს რუსეთში გასაყიდი 350 მილიონ დოლარად შეფასებული აგროკორპორაცია სტოილენსკაია ნივა დარჩა.